დღეს ვნახავთ მეგობრებო, თუ ერთ საათში რამდენ რანკედზე ავიყვანით ჩვენს დრაგოს. თუ ეს სიტუაცია ძალიან საინტერესოდ მოგეჩვენა, ამიტომ მეგობრებო, გამოიჭრანი სახლების ნადებით, ვიდეო დავალაიქოთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. ეხლა კი დავიწყეთ ჩვენი დრაკონის ასაქაჩო, ხო, სანამ ამის აქაჩო დავიწყებდი, მე წინასწარ ვუყიდე ჯიარები კი არა, ისა გავაძლიერე და ცხრა ფავერს ავიყვანე. ეხლა კი ეგრევე დავრედოთ. და ასევე ბარემ გავმახსავ. ფულსაც ავიღებთ, ეგ არის. ხოლო მისიებში რაც მაქვს აღებული, მარტო ფულებს ავიღებ და დანარჩენ სტარ დროპების ან რეირები რაც იქნება, მაგებს დავტოვებ რა. ესე და ესე ჩვენი დრაკო და აუ ამას რა, თავიდან ერთი ხუთ რანკამდე easy peasy-ია, ანუ ჯერჯერობით ნუბები არიან ერთი სიტყვით, გვანიკები, ბოტები და ნუ არ გამიჭირდება რა. ანუ ციცირში ლამაზი ბოტმა მოვკლა. მოკლედ ეს გავიზრდოთ. დრაკო მაგარია, მაგრამ უფრო დიდხანს რო ქონდეს ამის ეფექტი უფრო კარგი იქნება, მაგრამ ნახოთ როგორ წავა მეგობრებო ჩვენი სიტუაცია. ესე ასე. საინტერესოა რა. საინტერესოდ ვითარდება მეგობრებო მოვლენები. მოდი ლამაზი გავიცნოთ ერთმანეთი, ესეც ასე. მოვიგეთ ჩვენ შოუდაუნი. მოკლედ 10,000, მაგრამ ეხლა ყველაზე მეტად win streak-ებს ვიჩალიშებ, იმიტომ რომ მალე ავალ საჭირო დონემდე, მაგრამ ჯერ ერთი საათი კი არა, აუ ჯერ სადა დავიბრიდე მე ამ ერთი საათის განმავლობაში. თუ გინდათ მეგობრებო, შემდეგი ბრაულერები ავქაჩო ერთი საათის განმავლობაში, დაწერეთ კომენტარებში და უჭველი გავყიდებ ნებისმიერ ბრაულერი რაც გინდათ თქვენ. ხო, და ნებისმიერი ანუ ყველა არ ყავს, მაგრამ ნახოთ და რა იქნება ერთი სიტყვით. Easy peasy-ია რა. Easy peasy ჯერჯერობით. ავიყვანეთ ესეც, ასე ჩვენი დრაკონი შოუდაუნია ბოლო-ბოლო და უჯერ ეხლა მას გადავბრაწავ. ნახე, ნახე როგორ შევბრაწავ. მოდი ლამაზო შეგბრაწავ. რას გამექცა? მოდი აქ ვერ გამექცევ დრაკონს, ვერ გაიქცევ ჩემო ძმაო. არა, დრაკონი დაცხრა უკვე, მაგრამ ნუ მაინც მოვიგეთ ერთი სიტყვით. საინტერესოა კიდევ 10,000 და პლუს ერთი win streak-ი. შემდეგ ისევ დავრედოთ. ნახე ეს გაჭირებული რო რას ჩალიჩობს, ტელეფონი მჯდება, მაგრამ ნუ მაინც ცოტას გაქაჩობს. მოდი ლამაზო გავიცნოთ ერთმანეთი, მოდი, მოდი. ერთი კიდევ მიტრაკებს, აუ მოდი ლამაზი გავს. აუ ეხლა ამან თუ მომიგო გამოქვლიავდები. არა, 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 მე მომიგეს მეო. დრაკონ ჯერ არ გამოვიყენებ, დრაკონის მომენტი ჯერჯერობით არ არის. ეხლა ახალი ბრაულერი ეხლა სიტყვაზე ნუ პირველად თამაშობ და ზუსტად არ ვიცი თუ როგორ დავამუღამებ რა. დამუღამება მინდა ამ ბრაულერის ერთი სიტყვით კარგად რომ დავეუფლო. ხოლო კიდევ მეგობრებო შეგახსენებთ რომ არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ კომენტარი. ამას რაღა უნდა გაჭირებით. ესეც ასე შოუდაუნი, ოპა, რა მალეა ბიჭო შოუდაუნი ჯერჯერობით ეხლა ანუ ნორმალურად ვერ თამაშობენ და მაგიტომ არ ვიგებ და ვნახო და ნორმალურ ხალხს და რას ვიზამ. ჯერჯერობით easy peasy, ანუ ეგ ხო, კაი გამიმართება ვიცი. ესეც ასე პლუს ორი win streak-ი და ისევ play again-ს მიცეთ. წავიდა. ესეც ასე. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, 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 აბა ნახოთ რა ხდება აქ ჩვენი დუჟენი ამად რაღა უნდა, აუ ეხლა. ნუ არა, მიდი, მიდი, მიდი. ცო მკვდარი ხარ ჩემო ძმა, ერთად ვერ გამექცევ, ისიც ასე. ესეც გავიგდე. ლამაზო, ოპა, ექვსი მოთამაშე, აუ. მალე რო დაიკლოს კაიაც. უფრო მაცხობს. კი. გამოვშეხი ჩემო ძმაო, ლამაზად გემრიელად, ესე გავიღოთ, აი ესე ამად რაღა უნდა გაჭირებულ. ამ გაჭირებულ რაღა უნდა საწყარში აყვდა იმენა შემომაკვდა რასაც ქვია. არა ლამაზო გავიცნოთ ერთმანეთს. ჩემი დრაკონი, მოდი აქ ბიჭო დავჭრიო, აბა რა. Easy peasy რა, easy peasy რა ერთი სიტყვით, easy peasy მეგობრებო. აუ ეხლა დრაკონი არ მოკვდეს. აუ მოკვდა დრაკონი მაინც ამ დროს მოკვდა. არა გამიცოცხლდა დრაკონი, მაგრამ ეხლა ვერ გამოვიყენებ, ასე რა თქმა უნდა. ოპა, შოუდაუნია, ეხლა გამოვიყენებ. მოვდივარ, მოვდივარ, აბა სადა ხართ? სადა ხართ ლამაზებო? სადა ხარ ლამაზო? უნდა გაგიცნო. ჩემი დრაკონი უნდა გაგასინჯო, იქნებ მოგეწონოს რა იცი. ო, გამოჯდაო, გამოჯდაო. მოემზადე დრაკონისთვის. და შობრაწავ. ვერსად ვერ წავა აქეთ, არა, უკან გაბრუნდა. მაწყობს. მოდი, მოდი ლამაზო, მოიგვიანე. შოვბრაწე რასაც გადავბრაწე. გადავბრაწე და პლუს 3 win streak-ი. ძალიან მაგარი ვარ. უი, მაგარი. დავრდეთ ისევ როგორც ყოველთვის. აბა ასე, ოპა, შოუდაუნი სად იქნება ლამაზო? მალე ოთხი კაცი ვარ. ამას რაღა უნდა? რა გაგაბრაზე, რატომ ბრაზდები? აა, სასტავი დამიტანე, შენ სასტავი რა გადაყლაპავ რასაც გადაყლაპი. გადავყლაპი. ამ გაჭირებულ რაღა უნდა. აუ, აპა, არ გავხაჩავ? იასნა, როგორ არ გავუჩავ, როგორ არ გავხაჩავ? всё. ცოტა, დავაი დრაკონი. დავაი გამოუშვათ. მოდი შეგბრაწავ. იმენა არ დავინდე, იმენა მხეცი ვარ ასე აბა რა. ესეც ასე და პლუს 4. 5 win streak ზარო. შემდეგ ისევ play against მივცეთ. თუ გინდათ მეგობრებო მსგავსი ერთსაათიანი ბრაულერის აქაჩვაზე, დაწერეთ კომენტარი და უეჭველი გადავიღებ შემდეგ მეორე სერიასაც. ეხლა კი გავაგრძელოთ და შოუდაუნის დროს დაკიბრუნდებით, რათა ვიდეო ძალიან ნორმა არ გამეწაროს. ერთი ცუდა, ძალიან ცუდად მინდის საქმე. ამას სასტავი დამისვა და მე უკვე всё, რამდენით გადამირჩა? მაგრამ სამწუხაროდ დავიბრიდე, მაგრამ ეხლა რა გავაკეთოთ? მოდით ლამაზებო, მოდით, დაბრუნდი ისე, დაგიბრუნდათ თქვენ. აუ, ამან ხო სისხლი გამიშრო. ამას რა უნდა ბიჭო? წინა სერიაში ხო მომიგე, ეხლა კარგად იყავი. შეიბრაწე როგორც მინდა. ესეც ჩვენი რაღაცა ბრაულერი შეიბრაწა, ანუ სახელი აღარ მახსოვს უკვე. ოპა, ოპა, ოპ. ის ავიღოთ ჩვენი ოპა, მაინც მოკვდები, ხო გითხრა, მაინც მოკვდები თქვენ. ბოლო, ბოლო, მოდი, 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 შენ აღარ მინდა. მოდი ლამაზ, აუ, არა, არა, გადავრჩი შოუდაუნი. აბა რა. აუ, არა უნდა გადავრჩი, უნდა გადავრჩი, უნდა გადავრჩი, გადარჩი, გადარჩი. გადარჩი, დრაკონის ენერგია გვაქვს, ერთი უნდა მივიმატოთ. ოპა, всё. ეხლა დაგე. რან გაგაბრაზა? რატო ბრაზდები ერთი? მოდი, всё, გავისტუმრე რასაც გავიგდე ნასკივით რასაც. აბა რა. შემდეგი play against ვკლიკოთ ეგრევე. ისეც ასე ჩვენი შოუდაუნიც. აგერა. მოდი ლამაზო, მიდი გავიგდოთ. აბა რა, პერფექტო მუჩაჩო. ახლა სად ნეტა, ნეტა სად არის? ნეტა, ნეტა სადა ხარ? ნეტა სადა ხარ, სადა აბა? მე ხო ვერ კუბები ავიღე. გემრიელად, მაგრამ თვითონ ჩემი მოწინააღმდეგე სად იმალებაო, სადაო? საინტერესოა. ლამაზო უნდა მოგძებნო და ახლა ეცემი აი საცაბუჩ აჰა. სო. მოდი ლამაზო გავისვენოთ ერთმანეთი. ბონი, ბონი ხო ქვია ამას არ მახსოვს. სკლეროზი მაქვს. მოდი ლამაზო, სად ხარ? როგორ მარტო არ და მარტო ხელა. სო, გავიგდე ერთი სიტყვით, გავიფინე. მოკლედ ეს იყო მეგობრებო ჩვენი დღევანდელი სერია. იმედია მოგეცანთ მეგობრებო, თქმა უნდა იქნება არ გამოიწვეთ ვიდეო, დალაიქეთ და დატოვეთ კომენტარი..